ბრუნდებით პირდაპირ ეთერში დასრულდება თუ არა დათქმულ ვადაში თეთნულდის გრანდიოზული პროექტის მშენებლობა დამკვეთები და მშენებლები ამბობენ, რომ თეთნულდი ტურისტების მისაღებად დეკემბრის ბოლომდე მზად იქნება. პროექტის ხელმძღვანელი კი ფიქრობს, რომ შესაძლოა დაგეგმილი 5-დან წლის ბოლომდე მხოლოდ 3 საბაგირო გზის გახსნა მოესწროს. ამის მიუხედავად, ზემო სვანეთში უკვე ზამთრის სეზონისთვის ემზადებიან. ნახეთ ნათია თოიძის საავტორო რეპორტაჟი მესტიიდან. ბუნებრივი ციხესიმაგრე. კავკასიონის მწვერვალებს შორის შეყუჟული სვანეთი სულ უფრო მეტ ტურისტს იზიდავს. დაქანებულ ველებზე ხალიჩასავით დაფენილი მწვანე საძოვრები, რომლებსაც გარს ეკვრის და ზევიდან დაჰყურებს თვალუწვდენელი დათოვლილი მთების მწვერვალები, მნახველს სილამაზით ატყვევებს. მესტიაში მომავალი წლიდან უკვე 12 თვიან უწყვეტ ტურისტულ სეზონს ელოდებიან. დეკემბერში უნდა გაიხსნას ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო სამთო სათხილამურო კურორტი თეთნულდი, რომლის სათხილამურო ტრასა ამიერკავკასიაში ყველაზე გრძელი და ყველაზე ვერტიკალური ვარდნის მქონე იქნება. თეთნულდი ერთდროულად 6806 დამსვენებელზეა გათვლილი. სათხილამურო კომპლექსი კი 4100 მოთხილამურეს მოემსახურება. სასრიალო პერიოდი 6-7 თვე იქნება, თუმცა უნიკალური კურორტი ტურისტებს 4-ვე სეზონის განმავლობაში მიიღებს. ეხლა ვამთავრებთ 3 საბაგიროს, მომავალ წელს კიდევ 2 საბაგირო უნდა დაიდგას. კეთდება ძალიან დიდი ინფრასტრუქტურა, სადღაც არის 12 კილომეტრამდე კეთდება და ელექტროკაბელები იდება, არის 6 ქვესადგური, არის 300 ტონიანი წყლის რეზერვუარი, 2 ბიოტალი, ხდება მთლიანად მთის დრენაჟირება. თქვენ ხედავთ, აგერ არის საყრდენი ანძები აი ჩანს აქედან. ქვემოთ ჩანს ბაზა. ბაზა, სადაც იქნება ავტოსადგომი 300 მანქანაზე გათვალისწინებული. 100 მილიონიან პროექტზე ბოლო სამუშაოები 24 საათიან რეჟიმში მიმდინარეობს. თეთნულდის მწვერვალზე ზღვის დონიდან 3050 მეტრზე ავდივართ. უმაღლეს მწვერვალამდე მხოლოდ 150 მეტრი გრჩება. თეთნულდის მწვერვალიდან საუკეთესო ხედი იშლება. სვანეთის მთებში მულახის თემის სოფლები მოსჩანს. აქ დგება სულ 6 ტრანსფორმატორი. ერთ-ერთი არის ეს ამ ზედაკანატის. ამის მომსახურების ეს ძირითადად. არჩევანი განაწილებულია ქვევით. თული სამუშაოა. აქ წნება უბრალოდ მაღალი. ამოსულ თქვა ჭირს ხანდახან ახლა მიცაც ხედავს როგორია. ორი მაშველი აქ იქნება 24 საათი, რომელიც თუ რამე მინიცობარი და რამე აქედან ჩავარქვებით, იქიდან ორი მაშველი შეცვლის და აქ იქნება სულ. გარკვეული ჩამორჩენა შეიძლება რაღაც უბნებზე იყოს, მაგრამ ეს მთლიანობაში პროექტის განხორციელებას ხელს არ შეუშლის დამერწმუნეთ. პროექტის ამოქმედების შემდეგ სვანეთში ტურისტების რაოდენობის ზრდას და ადგილობრივებისთვის შემოსავლის დამატებითი წყაროს გაჩენას ელოდებიან. თეთნულდის გახსნამდე კი დამსვენებელს ჰაწვალის კურორტი იღებს. მესტიიდან 8 კილომეტრში ფიჭვნარის გავლით ჰაწვალია. მაღალი ტურისტული პოტენციალის მქონე ადგილი. აქ უკვე 3 წელია მოქმედებს 2400 მეტრის სიგრძის სათხილამურო ტრასა. ახლა ვიმყოფები ჰაწვალის სამთო სათხილამურო კურორტზე და საბაგირო გზით ავდივართ უმაღლეს მწვერვალამდე, რომელიც ზღვის დონიდან არის 2347 მეტრზე. და მგონი საბაგირო ჩერდება. არა, ყველაფერი კარგად არის. სათხილამურო ტრასის ზევით უმშვენიერესი არყის ტყეა, საიდანაც დამსვენებლები ღრუბლებში გახვეულ უშბის მთებს გაჰყურებენ. კარგად ჩანს თეთნულდის თეთრი კალთები, ქვევიდან კი სვანური კოშკები. თუმცა ვიდრე ამ სილამაზეს აღიქვამ, პირველი რაც თვალში გვხვდება, დაბინძურებული გარემოა. ჰაწვალის კურორტზე ვერ ნახავთ ვერცერთ ნაგვის სურნას. სამაგიეროდ ყოველი ფეხის ნაბიჯზე შეხვდებით ნაგვის აი ასეთ გროვას. როცა ჩვენ მოვედით სამსახურში, მინდა გითხრათ, რომ სახელმწიფო სამსახურში ერთი ნაგვის სურნა არ იყო და ერთი მანქანა არ იყო რაიონში.
დახმარ სახელმწიფოს დახმარებით შევიძინეთ ნაგავ-გადამზიდი მანქანა, შევიძინეთ 40 უნდა და მე ადგილობრივი სახსრებით ჩვენ კიდე 30 დავამატეთ. გავაკეთეთ ნაგავ-გადამზიდი სადგური, რომელიც დღეს უფუნქციონალურად გვაქვს, რატომ? იმიტომ რომ არა გვაქვს ყავს ნაგავ-გადამზიდი კონტეინერი მანქანა, რომელიც მას უნდა გადაზიდოს ეს ნაგავი ზუგდიდამდე. დაყრილი ნაგავი უცხოელი ტურისტების ყურადღებასაც იქცევს. თუმცა იმედი აქვთ, რომ მომავალ წელს კურორტი დასუფთავებული დახდებათ. ისინი სვანეთში დაბრუნებას ისევ გეგმავენ და ამბობენ, რომ საოცარი სანახაობის გარდა სვანეთში მათ ფასებიც აკმაყოფილებთ. შარშან ვიყავი სვანეთის სილამაზით იმდენად მოვიხიბლე, რომ წელს მშობლებიც ჩამოვიყვანე. ვაპირებ მომავალ წელს ჩემს მეგობრებთან ერთად ჩამოვიდე. ფასები ჩემი აზრით იმაზე ნაკლებია, ვიდრე უნდა იყოს. ფასები ძალიან ნორმალურია, არ ველოდით. გათვლილზე გაცილებით ნაკლები დავხარჯეთ, ამიტომ კიდევ გესტუმრებით. იმდენად მოვიხიბლე ამ სილამაზით, რომ წასვლა აღარ მინდა, მაგრამ მეუღლე არ მტოვებს. დამპირდა, რომ 60-ში ისევ დავბრუნდებით. უცხოელი ტურისტებისგან განსხვავებით ქართველი დამსვენებლების სიძვირეს უჩივიან. ეს სვანები აქიდან დავიწყებ ეს დენდიბებს. ვალარი, ერთი ჭიქა 4 ლარი, კოკა-კოლები იწყება, ასე შემდეგ 2 ლარი, რედბული 7 ლარი. ყავების ფასები იწყება 3 და 7 ლარამდე გვგავდება. ყველაფერი ძვირია, მით უმეტეს მესტიაში და ძალიან კარგი იქნება, რომ უფრო დიდი არჩევანი იყოს და ყველასთვის ხელმისაწვდომი და არ იყოს მხოლოდ ტურისტებზე გათვლილი ფასები, რომელიც ქართველებსაც მოქმედებს. ცენტრი, საიდანაც ტურისტები სვანეთის სხვადასხვა კურორტებზე ნაწილდებიან, მესტიაა. მესტიაში დიდი სასტუმროების გარდა ყოველ მეორე სახლში უკვე საოჯახო სასტუმროა გახსნილი. რამდენად დატვირთული? ძალიან დატვირთული იყო ჩვენი სასტუმრო. მთლიანი სეზონი მაისიდან დაწყებული ოქტომბრის ბოლომდე კიდევ ველოდებით ხალხს. რა ვიცი. ზამთრის სეზონზე როგორია ხოლმე? ზამთრის სეზონზეც გვაქვს ჯავშნები და რა ვიცი, ველოდებით ძალიან დიდ მუშაობას. ეს არის საოჯახო სასტუმრო. ჩვენ გვაქვს კვების გარეშე. უფრო თაში მოსიარულე ჰაიკინგით დაინტერესებული ადამიანები მოდიან ჩვენთან. ოთახი ღირს საერთო ვანატუალეტი 50 ლარი და ვანატუალეტის შიგნით როცა არის 80 ლარი. ზაფხულის წარმატებული სეზონის შემდეგ ადგილობრივები უკვე ზამთრის სეზონისთვის და ახალი სტუმრების მისაღებად ემზადებიან. ბრუნდებით სტუდიაში, სადაც სტუმრად იმყოფება საავტორო რეპორტაჟის ავტორი ნათია თოიძე. ნათია, მოგესალმები. მართლა ძალიან კარგი რეპორტაჟი იყო. ძალიან დიდი მადლობა შენ ამისთვის. და დაუბრუნდეთ რეპორტაჟს და თეთნულს. როდის დაიწყო ამ პროექტის მშენებლობა, რა ინფორმაცია აქვს? პროექტის მშენებლობა დაიწყო 2014 წლის მაისში, თუ სწორად მახსოვს, და წელიწად ნახევრის შემდეგ უკვე, როგორც ამბობენ, კურორტი მზად იქნება ტურისტების მისაღებად. თუმცა იმ ერთი გამონაკლისის გარდა, რომ დაგეგმილი იყო თავიდანვე, რომ 5 საბაგირო უნდა გახსნილიყო, თუმცა როგორც პროექტის მონაწილეებმა გვითხრეს, გაიხსნება მხოლოდ 3, თუმცა სამუშაოები პარალელურ რეჟიმში მაინც გაგრძელდება. რატომ ვერ მოხერხდა 5-ივე სამუშაოები? მითხეს მე ეს კითხვა მათ დავუსვი, რომ რატომ გაიწელა პროექტი, უფრო სწორად რატომ შეიძლება გაიწელოს პროექტი. მათ თქვეს, რომ უბრალოდ ტექნიკური ხარვეზები იყო, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მაღალი რელიეფი, ეს არის თეთნულის მთა, 3050 მეტრზე მიმდინარეობს სამუშაოები. ხანდახან ამინდის გაუარესების გამო ვერ ხერხდება იქ ფიზიკურად მუშაობა და აი ამინდმა განაპირობა კონკრეტული სამუშაოების კონკრეტულ პირებში შეფერხება. კი ბატონო, და საყოფაცხოვრებო თუ ნარჩენები, ნაგავი, უკვე მე მგონი ის თემაა, რომელიც დაგხვდა ყველგან, სადაც ჩახვედით საავტორო რეპორტაჟის ჟურნალისტები. რატომ ვერ ხერხდება, თქვათ, ამ პრობლემის მოგვარება? ბუნებრივია ტურისტებზეც მოქმედებს, ხო, ეს ფაქტორი? ტურისტებზე ნამდვილად მოქმედებს და ვიდრე ამ ნაგვის პრობლემის მოგვარებაზე გადავიდოდ, უბრალოდ ახლა გამახსენდა ლიტვიდან ჩამოსული ტურისტების ოჯახი იყო, რომელმაც აი პირდაპირ მითხრა, რომ როგორ ახერხებთ ქართველები ამ საოცარი ბუნების ასე დანაგვიანებას. ეს რომ ჩვენ გქონდეს, ჩვენ ამას ალბათ სამოთხედ ვაქცევდით, რატომ აკეთებთ ამას და მე სამწუხაროდ პასუხი არ მქონდა და ნაგვის პრობლემას რაც შეეხება, გარდა იმისა, რომ ამ ყველაფერს აქვს განსაკუთრებით ზემოსვანეთში ობიექტური მიზეზები, აქვს სუბიექტური მიზეზებიც და ჩემი აზრით
მე მგონი მაქვს ამ თემაზე საკუთარი პოზიციის გამოხატვის უფლება, პრობლემა არის თითოეულ ჩვენგანში, იმიტომ რომ როდესაც გადაღებაზე მივდიოდით, როდესაც რაღაცას უყურებდით, გარდა იმისა, რასაც კადრებში ვხედავთ და გარდა იმისა, რაც სიუჟეტში მოხდა, ჩვენს წინ მიმავალი მანქანიდან და ჩვენს გვერდით ჩავლილი მანქანიდან ძალიან ხშირად დაინახავთ გზაზე და ნებისმიერ ჩვენგანს უნახავს ალბათ როგორ ისვრიან თუნდაც ბანანის ნაბრწქვენებს, ბოთლებს, ნებისმიერ ადგილას კეთილნებაზეა დამოკიდებული მოაგროვა ნარჩენები, შენს მიერ გამოყენებული საკვების თუ სხვა დანარჩენი სასმელის და უბრალოდ ურნამდე მიიტანა და ჩაყარა და არ დაანაგვიანო ის რის სანახავადაც ათასობით კილომეტრს გამოდის უცხოელი ტურისტი, იმიტომ რომ შენი ქვეყნის ის ძალიან ლამაზი ბუნება ნახოს, რაც ჩვენ გვაქვს და ეს ამ სიმდიდრის ნახვაში ფული გადაიხადოს და მიდიან ისინი უკმაყოფილო რომ ასეთ სიბინძურეს ნამდვილად არ ველოდით, ესეთია მათი პოზიცია. ეხლა რაც შეეხება ობიექტურ მიზეზს, ზემოსვანეთი საკმაოდ რელიეფით თუ შევხედავთ არის საკმაოდ მძიმე ვითარებაში, იმიტომ რომ 160-ზე მეტი სოფელია მესტიის რაიონში. ყველა არის ერთმანეთისგან ძალიან დიდი მანძილით დაშორებული, იქ არ ვიცი, რამდენი ნაგავმზიდი უნდა შეიძინონ, რომ სადღაც მე ერთ ადგილას შეიკრიბოს ეს ნაგავი. და არ არის ნაგავსაყრელი კეთილმოწყობილი და როგორც გამგებელმა მითხრა ამ საკითხზე მუშაობს და კიდევ ერთი რამ მითხრა რომ დაუწესებიათ იქ დასუფთავების გადასახადი და ბოლოს 3 თვეში 9000 ლარი არის მესტიის ადგილობრივ ბიუჯეტში შესული ასე რომ თუ გადასახადს დაუწესებენ მე მგონი თვითონ ადგილობრივი ზონები ბოლოს შეკითხვა მაქვს ნათია მე ვიცი რომ დღესღამი შენ მიდიხარ უკვე შემდეგ რეპორტაჟზე სამუშაოდ სად და რას ჩამოგვიტან მე მივდივარ გამთენიისას ხევსურეთში და ჩამოგიტანთ ძალიან ლამაზ სიუჟეტს პირობას გაძლევთ, ასე რომ მომავალ კვირამდე უნდა დაგემშვიდობოთ. ძალიან დიდი მადლობა. დათია თოიძე იყო ჩვენი სტუმარი, ასეთ იყო 23 სექტემბრის 2030, რამდენიმე წუთში GDS-ზე ყველაფერი ურთიერთობისა და თანაცხოვრების შესახებ. სიტუაციური კომედია ცოლები და ქმრები გელოდებათ მესამე სერია. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 20 საათსა და 30 წუთზე, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ დროებით. ბედნიერად.